საქართველოს სპეციალურ ვიზიტით ევროკავშირის წარმომადგენლები იმყოფებიან შეხვედრების ძირითადი თემა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა. სპეციალური წარმომადგენლები ლიტვიდან, შვედეთიდან, საფრანგეთიდან და რუმინეთიდან დღეს აგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდნენ თამარ პერუჩაშვილმა. მათგან რჩევები და მითითებები მიიღო, თუ როგორ უნდა მოემზადოს ქვეყანა ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერისათვის. საგარეო საქმეთა სამინისტროს შემდეგ დელეგაცია შეხვედრას შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრთან გამართავს და ეგრეთ წოდებული საზღვრის პირა სოფლებში გამყოფი ზოლის დასათვალიერებლად გაემგზავრება. Традиционно ასეთი შეკრებები ტარდებოდა ევროკავშირის წევრი ქვეყნების დედაქალაქებში. ჩვენ ძალიან მოხარული ვართ, რომ ეს იქნება საშუალება ძალიან აქტიური დიალოგისა ყველა სამინისტროს მაღალი დონის ხელმძღვანელებთან იმის თაობაზე, თუ როგორ მოემზადოს საქართველო უკეთესად იმ პროცესისათვის, რომელიც დაკავშირებული იქნება საქართველო-ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ამოქმედებასთან. ეს შეხვედრა ვილნიუსის სამიტის შემდეგ დაიგეგმა. საქართველო ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამაში. აუცილებელი ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერამდე საქართველოს გამოცდილება სათანადოდ გავუზიაროთ.